საქართველოს კამპანიას Tiring Georgia-ს ფარგლებში ბრუნო მარსუმას პინძლებს. სოფიო ვარსკვლავი, რომელიც 15 გრემის ჯილდოს, 4 ბრიტანული მუსიკალური ჯილდოს, 4 გინესის რეკორდის და სხვა უამრავი მუსიკალური პრიზის მფლობელია, ქართველი მსმენელის წინაშე დინამო არენაზე წარდგება. კონცერტამდე დარჩა სულ რამდენიმე საათი და მუცა ჩაგვერთობა პირდაპირ ეთერში, რომელიც უფრო დეტალურად მოგვიყვება დღევანდელი კონცერტის შესახებ. ნუცა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, ასე ვაპირებდი რომ დამეწყო, რომ ძალიან წყდება გული, რომ თქვენთან არ ვართქო, მაგრამ ვერ მოვიტყვები, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც მოვედი დინამო არენაზე, ვაცნობიერებ, რომ ძალიან დიდი მოვლენის მონაწილე ხდები ჩემ დაუნებურად. ნინო, თუ იცი, ვინ არის პიტერ ჯინ ჰერნანდესი? არა. არიცი, ხო, ეს არის პიტერ მარსიდან, როგორც მას თავს თვითონ უწოდებს, და ეს არის ბრუნო მარსის ნამდვილი სახელი და გული, სხვადასხვა უნდა ითქვას, რომ ბრუნო როგორც ასცენო სახელი არა, თუმცა როგორც მეტსახელი მას მამამ დაარქვა 5 წლის ასაკში, ცნობილი სპორტსმენის ბრუნო სამატინოს საპატივსაცემოდ, და შემდგომში მან მარსი თავად დაირქვა, და როგორც თავად ამბობს, გოგოები სულ მეუბნებოდნენ, რომ საიდანღაც ვიყავიო მარსიდანო თითქოსო, და თავს მარსიანელად გრძნობდა, და ამიტომ ეს გვარი ყველაზე მეტად შემეფერებაო, და სწორედ ეს ადამიანი ბრუნო მარსი სულ რამდენიმე საათში, აი ძალიან მალე უკვე შეავსებს დინამო არენას და 50000 ადამიანი დაესწრება მის კონცერტს. რა თქმა უნდა, აქ არიან საქართველოს მოქალაქეები და საერთაშორისო ტურისტები. ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, ბლექსი არენას დირექტორთან ერთად, ტატო ხარჩილავა უკვე შემოგვიერთდა, და მოდი თან გადავინაცოთ სცენას და განახებთ, რომელიც თავისთავად მეტყველებს იმაზე, თუ ჩამქრალიც კი რა მასშტაბის ღონისძიება ელოდება დღეს მაყურებელს და მსმენელს. როცა მასშტაბზე ვსაუბრობთ, უნდა დავიწყოთ იმაზე საუბრით, რომ აი ამ მასშტაბის ღონისძიება რეგიონში არასდროს ჩატარებულა და ეს იქნება პირველი აი ასეთი სახის ღონისძიება. ტატო გეტყვის უფრო მეტს დილამშვიდობისა. გამარჯობა. მოყვარებელს. სწორად აღნიშნეთ თქვენ მასშტაბის თავაზე და იმაზეც, რომ ჩამქრალზეც კი ძალიან კარგად გამოიყურება სცენაო და პრინციპში გუშინ მორჩა სცენაზე ეს განათების შემოწმება. დასრულებულია ფაქტიურად ტექნიკური სამუშაოები და მართლაც რომ ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პროდაქშენი არის, რაც კი გვინახავს საქართველოსში, და ეს პროდაქშენი რა თქმა უნდა ერთიანებს როგორც ჩვენთან არსებულ ტექნიკას და აპარატურას, ასევე დამატებით 60 ტონა ის ტექნიკური აღჭურვილობა იქნება ჩამოტანილი, სპეციალური LED ეკრანები, რომელიც რეგიონში ფაქტიურად არც და არ ქირავდება და არის შევება, სპეციალური განათებები, ბრუნოს ინსტრუმენტები, პიროტექნიკა და მოკლედ გველოდება ძალიან დიდი შოუ სანახაობრივად, და სულ რა არაფერი არ თქვათ ბრუნოს ასე ვთქვათ ოკალურ მონაცემებზე თუ მის სასცენო ასე ვთქვათ წარმოდგენაზე. ძალიან ისეთი ეფექტური შოუ იქნება, რომელიც ეს ბრუნოს განუყოფელი ნაწილი არის და ერთიანობაში ქმნის ზუსტად აი იმ დღესასწაულს, რასაც ქვია ბრუნო მარსის კონცერტი, და ძალიან გვიხარია, რომ ამ შემთხვევაში საქართველო არის ამ ტურნეს ფარგლებში ერთადერთი ევროპული ქვეყანა, და კი, ნამდვილად ძალიან. როგორც ვიცი, მეც 215-20 მეტი კონცერტი ჩაატარა ტურნეს ფარგლებში. აი ეს წინა ტურნეები იყო. ეს ახალი ტურნე არის, ხო, რომელიც მოიცავდა რამდენიმე ქვეყანას სამხრეთ ამერიკაში, აზიაში, ჩვენს მე მაგრამ არა ევროპაში. არა, მაგრამ არა ევროპაში. მხოლოდ ჩვენ. ტატომ ახსენა, რომ ბრუნო მარსზე ბევრი რა უნდა ვთქვა, თუმცა მე მიჭირს, რომ მასზე არ ვისაუბრო და ისე ვისაუბრო ჩვენ ტექნიკურ შესაძლებლობებზე, იმაზე, რასაც ვახვედრებთ. ჩვენს მაყურებელს, პრინციპში შეიძლება ტატო ითქვას, რომ ის, რომ საქართველოში ძალიან პოპულარულია გარდა მსოფლიოსი, ამას ადასტურებს გაყიდული ბილეთების რაოდენობაც, და აი მე და ციციაშვილი ვსაუბრობდით ცოტა ხნის წინ, ისიც, რომ ვერ ჩაივლი ვერსად, სამარშუტო ტაქსი იქნება, რესტორანი, კაფე, რო არის მოდეს ბრუნო მარსი. ალბათ მის ასეთ პოპულარობას დამეთანხმება ჩვენი მაყურებელიც, რომ განაპირობებს აი ეს სინთეზი სხვადასხვა ჟანრის, რომელიც გამოირჩევა. ზუსტად, თუმცა ძალიან სწორად აღნიშნეთ და ადრეც მithkams და ახლაც დიდი სიამოვნებით გავიმეორებ, ბრუნო ალბათ არის იმ კატეგორია, იმ მასშტაბის კატეგორიის არტისტებისა, რომლის სახელის ხსენებაც ალბათ რამდენიმე წლის მერე უფრო მეტად საამაყო იქნება, რომ ბრუნო მარსი საქართველოში ნამყოფი არის. შეიძლება ძალიან სუბიექტურად შევაფასო რაღაც მომენტები, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, ჯექსონი რო ყолоდა საქართველოში 90-იან წლებში, 2000-იან წლების დასაწყისში ჩამოყვანილი, დაახლოებით ალბათ 10 წლის მერე მსგავსი ასე ვთქვათ. შეიძლება დადარებენ კიდეც. დადარებენ კი, და რა თქმა უნდა ბრუნოცა აღიარებს ამას, რომ მისი მთავარი ინსპირაცია მის შემოქმედებაში ამ შემთხვევაში მაიკლ ჯექსონი იყო, და ზუსტად გუშინ გავიგეთ ახალი სტატისტიკა იმ
იმის თაობაზე, რომ იაპონიაში ესე გაყიდული ბილეთებით ეხლა ამ ტურნეს ფარგლებში ჯექსონის რეკორდი უკვე მოხსნა და ხო ძალიან დიდ არტისტთან გვაქვს საქმე მართლა. ეს ალბათ ერთ-ერთი იმ შეათაგანი არტისტი არის, რომელიც ძალიან ბევრ ესე ვთქვათ მუსიკალურ იმას აერთიანებს თავში, ასე დარკს ასე ვთქვათ და ეს იქნება მეხუთე რეკორდი თუ სწორად ხვდები ხო, იმიტომ რომ ბრუნო უკვე არის 4-ის რეკორდსმენი. სხვადასხვა მიზეზების გამო. ალბათ მეხუთე ზუსტად სწორად აღნიშნეთ და ისეთი არის რა მართლაც, ხო, შეიძლება ბევრი არტისტი ჩამოვიყანოთ, ბევრი პროექტი გავაკეთოთ, მაგრამ ბრუნოს ჩამოყანა საქართველოში ალბათ დარჩება ერთ-ერთ ძალიან დიდ ჰაილაითად საქართველოს მუსიკალურ ისტორიაში, ასე ვთქვათ და კონცერტებზე. სანამ გადავალთ რეკომენდაციებს არჩევებზე, ვინც მოდის დღეს აქ რა უნდა იცოდეს, უნდა ითქვას, რომ აი ეს სინთეზი ბევრი ჟანრისა, რომელიც ჩვენ უკვე ვახსენეთ ჩვენს ჩარტვაში, იყო სხვათაშორის ერთ-ერთი მიზეზი და ყველაზე ძლიერი მიზეზი, რის გამოც ბრუნო მარს თავის დროზე ბლოკავდნენ ხმის ჩამწერი სტუდიები და ეუბნებოდა, რომ მოდი ჩამოყალიბდი და მე მოვბრძანდი და იმღერე რა გინდაო და მოგვიანებით როდესაც კითხულობდი უკვე ინტერვიუებს, აი ბოლო პერიოდისას ის ამბობდა, რომ ახლა მე ის ვარ, რაც მინდოდა რომ ყოფილიყავი და მე ეს შეუძლიო და ნუ შეძლო, ფაქტია. ციცი იაშვილი ბლექსი არენას პროექტების ხელმძღვანელი გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ციცი, 50,000 ადამიანი ძალიან ბევრია ნამდვილად და პირდაპირ ჩდება დამოკიდებულება, რომ აუ როგორ მივიდე, როგორ შევალ იქ, რა მოხდება და ასე შემდეგ. როგორ შევალთ, როგორ მოხდებით დინამო არენას? დილა მშვიდობის, დღეს განსაკუთრებული დღეა, დღეს ისტორიული დღე იქნება ნამდვილად, იმიტომ რომ წარმოუდგენელი მასშტაბის ღონისძიებას უნდა უმასპინძლოთ და აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ყველა ადამიანს გადაუხადო. მადლობა 1200 ადამიანზე მეტი იყო ჩართული ამ ყველაფრის ორგანიზებაში და მართლა წარმოუდგენელი სამუშაოები ჩატარდა და მადლობა. აქვე ტატომ იაპონია ახსენა და მინდა ამ ფაქტს მეც გამოვეხმაო, რომ იმიტომ რომ უპრეცედენტო დასწრება იქნება უცხოელი მოგზაურობის, თუმცა განსაკუთრებული ფანი ყავს იაპონიიდან, რომელიც გუშინ ჩამოვიდა, მოვიდა და ყვებოდა, რომ მერვეც დაესწრება უკვე ბრუნოს კონცერტს და ესეც ნუ მნიშვნელოვანი ამბავია. 10,000-მდე საერთაშორისო ტურისტი ოდები თუ სწორად მაქვს? დაახლოებითი ციფრი ასეთია, მართლაც უდიდესი რაოდენობა არის, უდიდესი რაოდენობა ტურისტული ჯგუფების მოვლენ ავტობუსებით, ამიტომ განსაკუთრებით კარგად უნდა გავეცნოთ იმ ყველა იმ რეკომენდაციას, რომელსაც საორგანიზაციო ჯგუფი გვაწვის. პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ მოვიდეთ ადრე და იმის გამო, რომ ამ განწყობაზე ყველას ერთად გვეზრუნა 4-დან 6 საათამდე არაერთი გასართობი აქტივაცია იგეგმება ტერიტორია ესე, მათ შორის კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ იქნება ბინის მოგების შანსიც კი. შესაბამისად, ყველა უნდა მოვიდეთ განწყობით. აქვე ჩემი მაისური წარ გამოგვჩეს, იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში ბრუნო მარსის ოფიციალური მერჩის გასაყიდი წერტილებით ადგილზე არ უნდა გამოგვჩეს ის, რომ უნდა მოვიდეთ საბანკო ბარათებით, რადგან ქეშით ვერ შევძლებთ ვერაფრის ყიდვას. უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ არ იქნება ტერიტორიაზე შემნახველი საკნები, იმიტომ რომ 50,000 ადამიანზე საკმარის უბრალოდ შეუძლებელია და ამიტომ ესეც გავითვალისწინოთ. ყველა სექტორს როგორც ვთქვი, აქვს თავისი შემოსასრულება. კი, და ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სტარინგები შემოდიან კონკრეტული ადგილიდან, ორბიტები შემოდიან კონკრეტული ადგილიდან, ორი გეითი ბლექსი არენის გვერდზე არის გრაფიკული ვიდეოები განთავსებული, რომელთაც შეგვიძლია ნახოთ და აქვე მინდა კიდე ერთი დეტალი სხვა. ხედავს ამას ჩვენი მაყურებელი. კი, და ამ აქვე ბლექსერნის გვერდზე უნდა ვნახოთ აუცილებლად აგრძალული ნივთების ჩამონათვალი და უნდა მივაქციოთ ყურადღება აქვე იმასაც, რომ არ შეიძლება პატარა ცხოველების ტერიტორიაზე მოსვლა. აქაც იყო გუშინ კითხვები, მე თვითონაც პატარა ძაღლი მყავს, მაგრამ ხმაურის ეშინიათ ძალიან და ნერვიულობენ, ზუსტად ეს არის მიზეზი. ისევ და ისევ ზრუნვის გამო. არ არის. თუმცა შესაძლებელია ბავშვებით მოსვლა, როგორც ვიცი, ნუ ბუნებრივი არ ვარასლუწონები და იშვებიან. რა თქმა უნდა. მშობლებთან ერთად მეთოლყურეობის 6 წლამდე ბავშვები არის უფასო, მაგრამ ისევ და ისევ ჩვენი მხრიდან რეკომენდაცია არის ის, რომ აი შეხედეთ რა ხდება, უპრეცედენტო რაოდენობის აპარატურა არის, იქნება ძალიან მაღალი ხმა და ჩვენი რეკომენდაცია არის ის, რომ რაც შეიძლება მოვარიდოთ ხმაურიან ადგილებს ბავშვები ან გამოვიყენოთ სპეციალური ყურისაცობები, რომ ნაკლები დისკომფორტი შევქმნათ. მუნიციპალურ ტრანსპორტზეც უნდა გკითხო და შემდგომ უკვე ბოლო კითხვით გადავალ ტატას. ასევე თბილისის მერიის მხარდაჭერით გარკვეულ ხაზებზე სამუშაო საათები გახანგსლივდება. ამ მარშრუტების შესახებ ინფორმაციათ ასევე შეგვიძლია ნახოთ თბილისის მერიის და ჩვენს გვერდზეც. შესაბამისად, ყველა
არანაირი სახის ინფორმაცია მარტივად შეიძლება მოიპოვოს. ჩვენთან მთავარია მონდომება და განწყობა, იმიტომ რომ დღევანდელი დღის კარგად შატარება, ანუ კარგად გულისხმობ, რომ ნამდვილი დღესასწაულის მოწყობა ნამდვილად ძალიან გაამარტივებს და დაასწრაფებს სამომავლოდ, ანუ მე გულისხმობ შემდეგ სეზონზე, ვისთანაც მიდის მოლაპარაკება, იმ არტისტებთან მოლაპარაკების სწრაფად დასრულებას, ასე რომ დღეს ყველა ერთად უნდა მოვინდომო და კიდევ ერთი რეკომენდაცია საზეპიროებსაც გადავხედოთ. ხო, ეს აუცილებელია, საზეპიროებს უნდა გადავხედოთ. მე რომელსაც ძალიან მოგვინდება რომ ავყვეთ. კი ბატონო, ფაქტიურად შესავალი გაუკეთეთ ჩემ შემდგომ და ბოლო კითხვას, ნუ სახლში დავტოვოთ დიდი ჩანთები, იმიტომ რომ აქ ვერ შეინახავთ, რა თქმა უნდა, ბასრის საგნები და ყველა ის საგანი, რომელიც ჩამოთვლილი იქნება ბლექსი არენას გვერდზე. ტატო, ყველამ კარგად იცის უკვე, რომ ბრუნო მარსი საქართველოს სტუმრობს სტარინგ ჯორჯიას ფარგლებში. ეს არის პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული პროექტი, პირველ სეზონს ასრულებს სწორედ 2023 წელს ბრუნო მარსი, მაგრამ ეს თქვენთვის საკმაოდ დიდი პასუხისმგებლობა არის, რაც მოგვიმზადებთ 2024 წელს. დაწყებული თუ არა მუშაობა უკვე. თქო უნდა მუშაობა დაწყებული არის ნოცა და ვფიქრობ ბრუნო მარსის მასშტაბის გაგრძელებას მოახერხებთ. პირველ რიგში ეს შემიძლია გითხრათ იქიდან გამომდინარე, რომ ეს არტისტი იყო კულმინაცია სტარინგ ჯორჯიასი. რა თქმა უნდა, ძალიან ყოველას ჩვენთვის ძალიან საინტერესო არტისტი იყო, მაგრამ მასშტაბი, როგორც რაზეც ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ უკვე, ძალიან დიდი არის ბრუნო სახელთან მიმართებაში და შესაბამისად, ხო, აი ამ წერტილიდან იქნება გაგრძელება ზუსტად ამ სიდიდიდან და ამ მასშტაბიდან. არაფერს არ გვეტყვით, ზედ მეც და მეც სამწუხაროდ 2024-ზე ვერ გეტყვით, მაგრამ ბრუნოსთან დაკავშირებით გეტყვით ძალიან საინტერესო ფაქტს. ხო, იქიდან გამომდინარე, რომ მოგხსენებათ ალბათ სეტლისტი ცნობილი არის ვებსაიტზე და სხვადასხვა საიტებზე იძიება ინტერნეტში, თუმცა მის მენეჯმენტთან ჰქონდა კომუნიკაცია ქართულ სიმღერებთან დაკავშირებით და რამდენიმე საუკეთესო, ასე ვთქვათ, შერჩეული იქნა. ვერაფერს ვერ გპირდებით, უბრალოდ ქართულ სიმღერას იმღერებს. სავარაუდოდ ნახეთ რა მომენტი არის ბრუნოს აქ ხოლმე ესეთი სეგმენტი კონცერტის დროს, რომ ძალიან ცნობილი ჰიტების მაშაპებს აკეთებს და ამიტომ შესაბამისად შეიძლება რაღაცა ასე ვთქვათ ქართული მომენტიც იყოს ამ ყველაფერში ჩარეული. დავამატებდი 50000 ადამიანს რომ უნდა ვუმასპინძლოთ, ვიცით, ბილეთების დაახლოებით 98% არის უკვე გაყიდული, ძალიან ცოტა რაოდენობა არის დარჩენილი და თუ კიდევ ვინმე ახლა გვიყურებს და ფიქრობს და არ იცის როგორ მოიქცეს, აუცილებლად ახლავე უნდა იყიდოს ბილეთები, იმიტომ რომ ერთ საათში შეიძლება ბილეთები უკვე ამოყიდული იყოს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ, უსურვებთ მართლა თავბრუდამხვევ სანახაობას იმ ადამიანებს, ვინც დღეს შეიკრიბება დინამო არენაზე, ნუ ეს გარდა ვალია, სხვანაირად არ გამოვა. 4 საათიდან შეგიძლიათ უკვე რომ მოხვიდეთ, რაც მალე უკეთესი და გვირდებიან ორგანიზატორები, რომ ბრუნოს სცენაზე დადგომამდე აუცილებლად იქნება ბევრი გასართობი. კიდევ ასე რომ არ მოიწყენთ, დაელოდებით 21 საათზე დაიწყება უკვე ბრუნო მარსის კონცერტი. წარმატებას გისურვებთ და ნახოთ აბა როგორ ჩაივლის, ამას უკვე მე ხვალ მოგიყვებით იმედი სტილის პირდაპირ ეთერში. დროებით. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საჭირო ინფორმაცია მოგვაწოდა, გარდა იმისა რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი სანახაობა გველის, ძალიან კარგად არის ორგანიზებული და SMS-ებიც კი სულ მოდიოდა ინსტრუქციასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოვექცეთ, ფასა შენგენდოდა. მართლა მოდიოდა, ეს იმიტომ აი გახსენა, რომ კურს საცობები შეიძლება მიხვდეთ, სხვა მეტალიკას კონცერტზე დაგვირიგეს საცობები, რომ ვიღაცას შეიძლება დაზიანდესო ისეთ მაგალითად. ეს ჩვეულებრივი მიღებული პრაქტიკაა.